თბილისში საერთაშორისო სტუდენტური კინოფესტივალი იწყება, რომელსაც თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტი მასპინძლობს. თბილისის ფესტივალის ოფიციალურ პროგრამაში მოხვდა 19 ქვეყნის კინოსკოლის 38 ფილმი, მათ შორისაა შეერთებული შტატები, გერმანია, არგენტინა, იტალია, ჩინეთი, საფრანგეთი, ფინეთი. დაჯილდოების ცერემონიაზე, რომელიც 4 ივნის გამართება, გამარჯვებულები საუკეთესო მხატვრული, დოკუმენტური და ანიმაციური ფილმების ნომინაციებში გამოვლინდებიან, ასევე გაიცემა ჟიურის სპეციალური პრიზი და დიპლომები. ჩვენი სტუმარია ფესტივალის ორგანიზატორი, კინორეჟისორი დავით ჯანელიძე, რომელიც დღეს მოგუყვება ამ ფესტივალთან დაკავშირებით უფრო მეტ დეტალს. ასევე ჩვენი სტუმარია თამარ ცაგარელი, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი, თეატრმცოდნე, რომელთანაც ვისაუბრებ თეატრალური უნივერსიტეტის წარმატებულ ვოიაჟზე პეკინში, აზიის თეატრალური განათლების ცენტრის საერთაშორისო ფორუმის ფარგლებში, რომელსაც პეკინის დრამის თეატრალურმა აკადემიამ უმასპინძლა. მივესალმებით სტუმრებს, დილამ შვიდობის. დილამ შვიდობის. აბზანდით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. შვიდობის. ბატონო დავით, თუ შეიძლება მოდი თქვენგან დავიწყებ. საიუბილეო წელია ხო, მე-10 და აი რაღაცნაირად პარალელი რომ გავავლოთ წინა წლებთან შედარებით, გაიზარდა თუ არა მონაწილეების რაოდენობა, რა სიახლეები შეიტანეთ წელს ფესტივალის პროგრამაში? წელს მართლაც მე-10-ია, შარშან არ ჩატარებულა მერანი, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურული ცვლილებები იყო არეში, მთელი აღმაშენებლის გამზირი განახლდა. შესაბამისად წელს ესევე მოვემზადეთ ჩვენს, რომ ბევრი საინტერესო რამ ყოფილიყო. ძალიან საინტერესო პროგრამა არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფილმი შემოვიდა სელექციაზე, რაც ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია. 38 ხო, თუ 38? 38 ფილმი არის საკონკურსო ჩვენებაში, მაგრამ სასელექციო შემოვიდა 300-მდე ფილმი. ეს ნუ ანუ ეს ნიშნავს, რომ დაინტერესება. ეს ნიშნავს, რომ ინტერესი არის. ძირითადად რომელი ქვეყნიდან აქტიურობთ? მთელი მსოფლიოდან. 19 ქვეყანა არის წარმოდგენილი. 19 ქვეყანა არის, 19 ქვეყანა არის, ყველა კინოსკოლა, რომელიც თქვათ ევროპაშია, გარდა ამისა ამერიკა არის, ნუ ძალიან. საქართველოდან რამდენია? საქართველოდან 4 ფილმი. არა, საქართველოდან შემოსული მეტი იყო, მაგრამ 4 ფილმი არის, რასაკვირველია, იმიტომ რომ მაჩურის გამართება გიორგიოვაშვილის ყოველთვის ტრადიციულად ვაკეთებთ ხოლმე ამას, რომ ჩვენი უნივერსიტეტის კურსდამთავრებულების დღეს უკვე გაზრდილი და ცნობილი რეჟისორების ფილმებს ვუჩვენებთ და წელს ვუჩვენებთ გიორგიოვაშვილის სადიპლომო ნამუშევარს, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ნამუშევარია. ვაგონეტი, რომელიც არის კუროსავას მოთხრობების მიხედვით. კუროსავას მოთხრობების მიხედვით, კი ბატონო. და იქნება ძალიან საინტერესო მასტერკლასები. ჩამოდიან ინდოეთის მუმბაის კინოსკოლის პროფესორი, გააკეთებს მასტერკლასს, რომელიც ძალიან საინტერესო მგონია, იმიტომ რომ ჩვენთან საერთოდ არ იციან ამის. ბოლივუდმა უკვე დაგვიპყრონელა. ბოლივუდმა არ ვიცი, მაგრამ ეს უბრალოდ მართლა საინტერესო თეორია, რომელიც ინდოელებს 2000 წელია ჩამოყალიბებული აქვთ და ეს არის ემოციათა როგორ გამოიხატოს ესა თუ ის ემოცია, რასაც ვთქვათ ევროპელები ზოგადად, ესე იგი დასავლელი ხელოვანები ინტუიტიურად აკეთებენ, რომ პირდაპირ ჩამოყალიბებულ სხვადასხვა მეთოდით ხდება, ხო? ხო, სულ არის 9 ემოციური ფაზა, ალბათ, ხო, რასაც ხო, თუ რაღაც მუხტი თუ რაღაც რა დაერქვა და აი როგორ იყენებს ამას ხელოვანი, ჩვენ ვიყენებთ ინტუიტიურად, ისინი აბსოლუტურად. ძალიან საინტერესო პოლონელი სტუმარი ყავთ ასევე, პოლონელი არაჩვეულებრივი სტუმარი, რომელიც ეს არის ძალიან ცნობილი ოპერატორი, რომელიც მუშაობდა ქრისტოფ კისლევსკისთან, ანჯეი ვაიდასთან, ძალიან ბევრ ცნობილ რეჟისორთან და ის სპეციალურად ოპერატორებისთვის, კინოოპერატორებისთვის ჩაატარებს უკვე არა მოკლე მასტერკლასს, არამედ 3-დღიან ვორკშოპს და რომელიც იქნება მიძღვნილი თანამედროვე ტექნოლოგიები, როგორ შეიძლება რომ ვთქვათ გამოიყენო, რა თვისებები აქვს, იმიტომ ძალიან სპეციალიზებული. ალბათ, ახლა თქვენ ორივეს მინდა ეს კითხოთ, პრინციპში თქვენ ახსენებთ ახლა იმ ემოციურ ფაზებს, იმ ძალიან ბევრ ნიუანსს, რომელსაც აუცილებელია დაეუფოს, მომავალი მომავალი რეჟისორი ხო, ოპერატორი და აი დღესდღეობით თუ არის თქვათ აი ამ ხრივ ტექნიკური ხელშეწყობა სტუდენტებისთვის, რომ ეს თქვათ ეს სწავლების პროცესი მხოლოდ თეორიული არ იყოს და ისინი როდესაც დაამთავრებენ თქვათ თეატრალურ უნივერსიტეტს, მყარად იდგნენ ფეხზე, ჩვენ ვიცით რა არის პრობლემა ეს მასტერკლასები, რომელსაც თქვენ ამბირებთ რომ ჩაუტაროთ ამ ფესტივალის ფარგლებში. შეიძლება ჩვენი სკოლა არის ყველაზე ღარიბი ამ ტექნიკური საშუალებებით, ასევე ფინანსური, ეს რასაკვირველია, ერთმანეთთან
ერთმანეთთან კავშირშია. მიუხედავად ამისა, აი ბოლო 6 წლის განმავლობაში არ ყოფილა წელიწადი, რომ სადმე მთავარი პრიზი ან რეჟისურაში ან მსგავსი არ აიღო ჩვენს სტუდენტებს. ეს იმის გამო კი არა, რომ რამე განსაკუთრებული ტექნიკური ბაზა, ტექნიკური ბაზა ჩვენი სალაპარაკოც არ არის. მაგრამ როგორ ჩანს, მაგ შემთხვევაში მუშაობს კრეატივი. რაც გადამწყვეტია. რაღაც და სულ რომ აკეთონ კინო. რაღაც გამოსავალს პოულობს ადამიანი, როდესაც არ აქვს საშუალება და რა თქმა უნდა უფრო საინტერესო ხდება. თავდან თამარა, ხდებოდა პეკინში დავანოსეთ კიდევაც, რა წარმატებას მივაღწევთ? პეკინში გაიმართა მე-10 უკვე საერთაშორისო თეატრალური სკოლების ფორუმი. ჩვენ უკვე მერვე წელი ამ ფორუმში ვართ ჩართული. მინდა გითხრათ, რომ ჩართული ვართ არა როგორც მხოლოდ მოწვეული სტუმრები, როგორი სტატუსითაც დავიწყეთ ჩვენ მათთან ერთანამშრომლობა, არა უკვე, არამედ უკვე როგორც ოფიციალური დელეგატები და ამ სკოლების, თქვათ, ერთ-ერთი წევრი გავხდით, საერთაშორისო სკოლების ერთ-ერთი წევრი გავხდით. ჩვენ ოფიციალურად ხელი მოეწერა შაშან ამ დეკლარაციას, ესე ვთქვათ, ჩატარდა მასტერკლასები ბატონი გიორგი მარგველაშვილის მიერ და წელს პირველად არ ჩატარებულა ეს. მეორე ხარისხოვანი პერსონაჟები, მან მასტერკლასი ჩაატარა 2 წლის წინ, რის შედეგად კადაც მან მიიღო საპატიო ჯილდო, ეს იყო საპატიო პროფესორის წოდება და წელს უკვე მან მიიღო საპატიო მედალი თეატრალურ სამყაროში. აქ იყო წარმოდგენილი არამხოლოდ აზიის ქვეყნები, არამედ მხარდაჭერა აქ იუნესკოს საერთაშორისო სკოლების ქსელიდან და მათი ვეთხოვნით, რადგანაც ეს იყო ფორუმის პარალელურად მიმდინარეობდა ტრადიციული სანახაობების ჩვენება სკოლების მხრიდან, ანუ სტუდენტების მონაწილეობით, მათ შორის მონაწილეობდა ანსამბლი როკვა. რისთვისაც უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა მედავუთხრა კულტურის სამინისტროს, მათი მხარდაჭერით მოხდა სწორედ ჩვენი გამგზავრება იქ და შესაბამისად ეს არ იყო ფუჭი მხარდაჭერა ნამდვილად, რადგანაც ანსამბლმა, სტუდენტებმა, ესენი არიან ბაკალავრები და მაგისტრები, მოახდინეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ფურორი. გავდოთ ამ დღეს იწყება ფესტივალი, რომ გვითხრათ, გახსნის ცერემონია რას გულისხმობს და როგორ სტუმრები ასე შემდეგ. ამ საკითხში ბატონი დავითი გარდაულია. დღეს იხსნება ფესტივალი საღამოს 8 საათზე, თუმცა პირველი საკონკურსო ჩვენება უკვე 5 საათზე დაიწყება. ფესტივალზე ჩამოდის ჟური, არის ძალიან საინტერესო. სრულიად სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები, ირანი, ინდოეთი, ლიტვა, პოლონეთი, ქართული მხრიდან ნინო კასრაძე, სხვა ჩვენს, აი ნინო კასრაძე ძალიან საინტერესო მასტერკლასს გააკეთებს სპეციალურად თემატიკა რაიქ დრამის მსახიობებისთვის პოსტატობაში, ალბათ ურთიერთობა კინოკამერასთან. კინოკამერასთან ძალიან მნიშვნელოვანია დრამის მსახიობებისთვის, ფიქრობ და უნდა ხო თამუნას რო გადასცეს დრამის სტუდენტებს. მოკლედ უფრო მეტი ასე ეს მოვლენა ქართველი სტუდენტებისთვის, ეს მოტივაციაც არის. ეს ფესტივალი ხო მხოლოდ ფილმების ჩვენ, ეს არის ერთგვარი შემეცნების სასწავლო ელემენტს შეიცავს, ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი ეს არის. და მოტივაციაც რომ სტუდენტმა გადაიღოს ფილმი, ის რომ მერე მიიღოს ამ დაჯილდოება. დაჯილდოება იქნება უკვე 4-ში. დაჯილდოება იქნება 4-ში. და რა კრიტერიუმებით? ბიზი და დიპლომები ხო რომელიც გაიცემა? ნუ ეს ყველაფერი არის ისეთნაირად ჩამოყალიბებული, რომ ყველა იმ პროფესიაში რომელიც ისწავლება იმ ძირითად პროფესიებში, ეს არის რეჟისურა, ეს არის ოპერატორის ხელოვნება, დრამატურგია და ასე შემდეგ, ყველა აი ამ პროფესიაში, რომელიც და ანიმაცია, დოკუმენტური კინო, ამ პროფესიაში იქნება 4 მთავარი ჯილდო და გარდა ამისა იქნება სპეციალური დიპლომი. მუსიკა? მუსიკას ჩვენ არ ვასწავლით და ასევე კინოსკოლებში ცალკე როგორც ასეც რასაკვირველია ისწავლება მუსიკა, მაგრამ არა იმ დონით და იმ ხარისხით როგორც თავშეც. ცალკე კატეგორია თქო ნომინაციაზე. ამიტომ რომ კინომუსიკაც ამ მნიშვნელოვანია. კი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. აუცილებლად მივადევნებთ თვალს მე-10 საერთაშორისო სტუდენტური კინოფესტივალის მსვლელობას, რომელიც როგორც უკვე გითხარით დღეს 31 მაისს გაიხსნება და 4-ში დაიხურება და გვეცოდინება რა არჩევას გააკეთებს ჟიური. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და მადლობა გადაცემაში მონაწილეობა. კინორეჟისორი დათო ჯანელიძე, თეატრ სოდნე თამარ საგარელი იყვნენ ჩვენთან და დიდი მადლობა. რეკლამაზე უნდა გავიდეთ.